მოგენატრად ბევრი გართობა ხიარულება და კარგი განწყობა გელოდები ჩვენთან ყველა თაობას ახლა დაიწყება ოჯახობანა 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 საღამო მშვიდობის ძვირფასო ტელენაყურებლებო დადგა კვირა დღეც და მინდა პირველ რიგში მშვიდობიანი სიყვარულით სავსე და ოჯახური კვირა დღე გისურვოთ რატომ იმიტომ რომ ეთერშია ყველაზე ოჯახური გადაცემა ოჯახობანა ცოტა რამ ოჯახობანა შესახებ როგორც უკვე იცი და დარწმუნებული ვარ რომ გახსოვთ ჩვენთან ორი ოჯახი ეჯიბრება ერთმანეთს პატარებს ჩვენი კითხვებით ვამოგზაურებთ უფროსების სამყაროში, ხოლო უფროსებს ვამოგზაურებთ პატარების სამყაროში. თავარია ოჯახს წარმოადგენს 4 ადამიანი, 4 წევრი, 2 ზრდასრული და 2 უმცროსი. ოჯახობანას მთავარი პრიზიც ამ სეზონზე არის მთელი ოჯახით მოგზაურობა პარიზის დისნეილენდში. ვისაც გსურთ ჩვენთან მოსვლა და თამაში, ამისთვის უნდა მოგწეროთ ოჯახობანას Instagram ან Facebook გვერდზე. ახლა კი დროა წარმოგიდგინოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები. გაფრინდაშვილების ოჯახი საგარეჯოდან. უფროსთაობას წარმოადგენენ ქალბატონი ია და ქალბატონი ნინო მოგესალმებით. უმცროსთაობას კი ანა როზა და ბარბარე. მე ვარ იანა რეკვიშვილი, წარმოვადგენთ გაფრინდაშვილების ოჯახს. ვართ მოსულები ჩვენს მეგობრებთან ერთად, ნინოსთან და ბარბარისთან. და ჩემს გოგოსთან ანა როზასთან. თქვენს გადაცემაში მოსვლა იყო ჩემი შვილის ანა როზას იდეა. ძალიან მოსწონს თქვენი გადაცემა, უყურებს და ძალიან გაბედნიერდა, როდესაც მოგვიწვიეთ გადაცემაში. სპეციალურად ამ გადაცემისთვის არ მიყურებია, მაგრამ ზოგადად ვიცი თქვენი გადაცემის შესახებ და რაღაც მომზადება კი გავიარეთ. მე და ჩემმა შვილიშვილმა. თქვენს გადაცემას უყურებ ხოლმე, მაგრამ რომ ვიცოდი რომ უნდა მოსულიყავი, უფრო მეტ ეპიზოდს უყურებ. ოჯახობანას ხშირად ვუყურებ, დიახ. იმიტომ რომ ძალიან მომწონს და ძალიან კარგი გადაცემა, ასე ვფიქრობ მე. ყველაზე მეტად მეზარება ხოლმე სახლის დალაგება. ოჯახთან ერთად უფრო ვერთობი და ტელევიზორს ვუყურებ ხოლმე. ახლა კი დროა წარმოგიდგინოთ მეორე ოჯახის წარმომადგენლები ოქრიაშვილების ოჯახით თბილისიდან. ქალბატონი თათია და ბატონი გიორგი მოგესალმებით. უმცროსთაობასაც გაგაცნობთ ემილი და დემეტრე. მე დღეს წარმოდგენილი ვარ მეუღლით თათიათი და ჩემი 4 შვილით დემეტრე, ემილი, დანიელი და გაბრიელი. თქვენ გადაცემაში მოხვედრის იდეა ჩემ შუათანა გოგოს ემილის გაუჩნდა, რომელიც უყურებდა ამ თქვენ გადაცემას და მამიკო ძალიან მინდა წაგვიყვანეო და მოკლედ ესე მოხდა, რომ მოვხდით ამ გადაცემაში. რაიმე განსაკუთრებული ოჯახობანასთვის არ გვიყურებია, არ მომზადებულ ვართ, თუმცა ვთვლი რომ გავართმევთ თავს. ოჯახობანას ხშირად უყურებ, მაგრამ გამიხარდა რომ გამოჯობული დისნეილენდში მიდის. ერთი ფაქტი ვისწავლე ოჯახობანასგან და ეს არის რომ აზრი რომ დაგერეკა სასტრაფოსთვის, უნდა დაგერეკა 03-ისთვის და არა 112-ისთვის. დაბადების დღეზე მინდა მაჩუქონ კურდღელი. მე ვიდეო თამაშებს, რა თქმა უნდა, ვთამაშობ როგორც ყველა ჩემი ასაკის ბავშვი, მაგრამ უპირატესობას ალბათ მივანიჭებ Hogwarts Legacy-ს, რაც ბოლოს წინათ დავიწყე თამაშს და ძალიან მომეწონა. აი ასეთი ლამაზი ადამიანები ყავს, ლამაზი ოჯახები ყავს დღეს, რომლებიც უკვე გაგაცანი და ზოგად წესებზეც გადავიდეთ, რომ არ დავკარგოთ ჩვენთვის ძვირფასი დრო. ჩვენ გვაქვს 3 ტური, პირველი ტური ფასდება 10 ქულით, მეორე 20 ქულით, ხოლო მესამე 30 ქულით. თავარი წესი არის, რომ მთელი თამაშის განმავლობაში მხოლოდ ერთხელ შეგეძლებათ უფროსებს რომ პატარებს მხოლოდ დახმარება და პატარებსაც მხოლოდ ერთხელ შეგეძლებათ უფროსებს მხოლოდ დახმარება. რაც მთავარია, მეგობრებო, როდესაც მოიფიქრებთ, რომელი პასუხია თქვენთვის მისაღები და სწორი, მხოლოდ და მხოლოდ ერთდროულად და ჩემს ნიშანზე დამიფიქსირეთ ხოლმე, კარგით? თანხმდებით? დიახ. კარგი, თანხმდებითო. მაშინ დავიწყოთ გადაცემა, უფროსებს ცოტა ხანი PSP საგულშემატკივ ოთახში გავუშვებ და დავიტოვე პატარებს. ოჯახობანას პირველი ტური. ეხლა მე დაგისვამთ კითხვას. Თქვენ გეკნებათ 4 საბარაუდო პასუხი და სწორი პასუხის შემთხვევაში მიღებთ 10 ქულას. Დავიწყოთ? დიახ. მაშინ დავიწყოთ. კითხვათ მეგობრებო, შავი ზღვის სანაპიროს ეხება ერთ კონკრეტულ თავს. რითი არის გამორჩეული ურეკის სანაპირო? ყვირალა ქვიშით, მაგნიტური ქვიშით, ზღვა არ ჩანს. Თუ უბრალოდ ისეთი ზღვა რომელიც არ გასველებს, ა? ურეკის ქვიშა ცნობილია ამით. თვითონ ურეკი არის ამით ცნობილი. ა, რას ფიქრობთ? რთული კითხვა, ეხლა არ გადამრიგე. არც ისე. კარგი, ეხლა ძალიან მარტივია. კარგი, ვიცი. ხო, კარგი. იცით? გავფასოთ. ცადო დაფიქსირება. 3, 2 და 1. აბა დამიფიქსირეთ. მიღებულია პასუხი. და სწორი პასუხი ეკრანზე. რა თქმა უნდა, ურეკი არის გამორჩეული თავისი მაგნიტური ქვიშით. ოჩახ. 10 ქულა თქვენ და გადავინაცვლოთ შემდეგ კითხვაზე. ლაზარეს ხო იცნობთ? ჩემ ლაზარეს, აი აქ. ჩემი უჭიერესი მეგობარი. აი როგორ წარმოგიდგენიათ ეხლა ლაზარეს რო კონდეს კარგი ხუჭუჭა დალალები დაყრილი. წარმოუდგენელია, ხო? არჩი მქონდა მართლა. მეც მქონდა, მეც. ეხლა მე ჩამოგითვლით სხვადასხვა არაგვის სახეობას და სახელწოდებას და თქვენ უნდა მითხრათ როგორი არ არსებობს. ჩამოთვლილთაგან როგორი არაგვი არ არსებობს. ხევსურეთის არაგვი, შავი არაგვი, თეთრი არაგვი, ტყიბულის არაგვი. ანუ არაგვი მოედინება გარკვეულ ადგილებში და ესეთი სახელები ქვიათ, მაგრამ ამ 4-დან ერთ-ერთი არ არის და ჩვენი პროდიუსერების მიერ არის შექმნილი და მოგონილი. ხო მართალია. გვაქვს პასუხი? არა. დიახ, ცადოთ. 3, 2, 1. აბა დაცხეთ. თქვენ დადიოდით ოჯახობანას კურსებზე? არა, სად არა. არც თქვენ მაშინ სწორი პასუხი ეკრანზე. და არ არსებობს ტყიბულის არაგვი. ოჩა. შემდეგი მესამე შეკითხვა. სოფელ სახელმწიფოებაში ოჯახობანა არის პირველი. რის სახელმწიფოებაში? სოფელ სახელმწიფოება. ეს ერთგვარი ენის გასატეხია, სოფელ სახელმწიფოება. მეცნიერება რომელიც დამკვიდრა ოჯახობანამდე ძალიან წარმატებით სხვათა შორის. ასე ვიცნობთ ახალ სოფლებს, რომლის სახელებიც არ ვიცით, თან გამორჩეული სახელები აქვს. თქვენ უნდა მითხრათ, რა სახელწოდების სოფელი გვაქვს სიღნაღის რაიონში. ჩამოთვლილთაგან. ნუკრიანი, ირმიანი, ენოტიანი და ნევროზიანი. მე მგონია რომ ერთი ავტომატურად იწება, ორი სხვა. კი ბატონო. ანუ 4-დან 1 არის. დანარჩენი რა თქმა უნდა ფაქტია რომ დასავლეთ საქართველოში კარგად მომგზაურეთ და სწორად გამეცით პასუხი და ეხლა აღმოსავლეთში ხომ უნდა გადავინაცვლოთ, არა? აბა რანაირად. გვაქვს სავარაუდო პასუხი. ჯერ რა დაფიქრდით? კარგი დაფიქრდით. შენ გააკ? აი მზად ვარ ჩვენ. მზად ხართ? თქვენ მზად ხართ? დიახ. 3, 2, 1. აბა დამიფიქსირეთ. მიღებულია პასუხები და სწორი პასუხი ეკრანზე. რა თქმა უნდა ეს არის ნუკრიანი. იე! ყოჩა. კაი ბავშვები ხარ ძალიან. ამით თქვენთვის განკუთვნილი კითხვები ამოიწურა. ცოტა ხანი ახლა დაგასვენებთ და მშობლები ნახოთ როგორ გართმევენ თავს. დამიბრუნენ უფროს თაობის წარმომადგენლები და უნდა გკითხოთ კომპიუტერულ თამაშებთან ბავშვები როგორ არიან. კარგად არიან, ხშირად თამაშობენ ხოლმე, კამათიც მოსდით? ადექი ხა ჩემი ჯერია. დე ამან უკვე ითამაშა ახლა მე დამსვას. ეს გეცნობათ ალბათ, ხო, ეს? პირიქით ხო არ არის ხოლმე, თქვენ ეუბნეთ რომ ადექი შულო ხა ჩემი ჯერია. არა. როგორც უკვე მიხვდით, ჩვენი შემდეგ კითხვა კომპიუტერულ თამაშს ეხება და ეხლა გამოსახულება გამოჩნდება ჩვენთან ეკრანზე, უნდა მითხრათ, ეს კონკრეტული გამოსახულება რომელ კომპიუტერულ თამაშს ეკუთვნის. რომელი თამაშის ლოგოა ფოტოზე გამოსახული? Mortal Kombati, Tekeni, დრაკონების რინგი თუ დრაკონების რბოლა. კარგი, ეხლა ეგ ჩვენი თავობის თამაში არის. ხო მითხეს ვარ თამაშობ და აჰა 12 ხო იცი რა აა დია მე მარიოს თამაშობდი ხოლმე გადავრჩი ოღონდ მარიო უკვე ისეთი იყო გადავრჩი ხოჭილი იყო მარიო არა ის კასეტიანი მარ დენდი 0 იყო ხო ანუ თქვენ პასუხი გააქვთ რა თქმა უნდა აჰა თქვენ ფიქრობ ჩვენ ფიქრობ სადოთ 3 2 1 Mortal Kombati მიღებული პასუხი და სწორი პასუხი ეკრანზე რა თქმა უნდა ეს არის Mortal Kombati. ოჩი. ეს არის თქვენი პირველი 10 ქულა და შემდეგი შეკითხვა. აი სად დავიღუპეთ. ანიმეებთან როგორ ხარ? დემეტრეს ათხარ. აგერავაბა. დახმარება რო გაქვთ გახსოვთ? კი, მახსოვს, მაგრამ მეგონია ქულიანზე არის. კარგი ბატონო, თქვენ უნდა მითხრათ, რა ქვია თვალს? რომელსაც ჰიუგას კლანის წარმომადგენლები იყენებენ. შერინგანი, რინინგანი, ბიაკუგანი თუ კეკეგენკაი. ხო, კეკეგენკაი. აბა მითხარით. შერინგანი, რინინგანი, ბიაკუგანი თუ კეკენგანგი. კეკენგანკაი, კეკენკაი. კეკეგენკაი. დედა მომტყდა ენა. ანუ ბავშვებმა იცი? იცი. ხუამებს ხატა. იციან და რა უკვე. ხო არ გამოიყენებით დახმარებას. მე რე ანდა გჭირდებათ ან არა ეს დახმარება და თან კიდე ქულა ამაში არ გაკლდებათ. აა გამოვიყენოთ. გამოვიყენოთ. კი ბატონო, გაფრინდაშულები გადიან დასახმარებლად. რა ქვია თვალს, რომელსაც ჰიუგას კლანის წარმომადგენლები იყენებენ? იმედია გეცოდინება. მომღლომი. რომელი დედა? ბიაკუგანი. გასაგებია მესამე. მადლობა. ესე უფროსები დამიბრუნდნენ. სადოთ 3 2 1 აბა დამიფიქსირეთ. კი ბატონო, მიღებულია პასუხი და სწორი პასუხი ეკრანზე. და ეს არის ბიაკუგანი. დიახ, ოჩა. მესამე შეკითხვის დროს დადგა და ეხლა უკვე ყველაფერი თქვენზეა. აბა თქვენ იცით ეხლა. ხანდახან ჩემი ლაზარევ ნერვები მსმიშლის ხოლმე, მინდა რომ ბრძოლაში გამოვიწყო. ოღონდ ხო, ეს ყველაფერი მოხდეს, ყველანაირი წესის დაცვით, რინგზე. ქართველებს გვაქვს ორთაბრძოლების ლიგა. კითხვა სწორედ ამას შეეხება. რა ქვია ორთაბრძოლების ქართულ ლიგას? Alpha, Gamma, Beta, tu dakadaagde. Ara dakadaagde namdivat ar ikneba. Ki es kartkakhetis ken ikneba dakadaagdeba. Aba ise rogor shengenat. Da qaqurat aria. Kho, magram ara dakadaagdes gaeshvit. Esa khumrobit aris. Chemtvis aketdeba kholme geti pasurebi. იფიქრეთ და მზად როცა იქნებით, მანიშნეთ და მე მეგანიშნებთ. მე მზად ვარ. კი ბატონო, ოქრიაშვილები მზად არიან, გაფრინდაშვილებიც მზად ხართ, რომ სავარაუდო პასუხი გასცეთ. კი. კი ბატონო, 3, 2 და 1. აბა დაკადააგდეთ. მიღებულია პასუხი, თუმცა არ მგონია სწორი იყოს და ეს არის გამა. გამიკვირდა ქართველებს პირველობა რო არიან. ხო, აი სამაგეროთ აწი გვეცოდინება. ამით თქვენს განკუთვნილი პირველი ტურის კითხვები ამოწურულია ცოტა ხანი დაისვენეთ, თუმცა სანამ წახვალთ, ხო გაინტერესებს პირველ ტურში რა შედეგები დადეთ ოჯახებ. აბა. გაფრინდაშვილებსაც და ოქრიაშვილებსაც გაქვთ 50-50 ქულა. თანაბრად მიდიხართ და აბა ნახოთ რა მოხდება შემდეგ ტურებში. ოჯახობანას მეორე ტური. მეორე ტური როგორც ვიცით, ძალიან ეთმობა ქართულ სიმღერას და სიმღერის ტექსტებს. ჩვენ დავიწყებთ კონკრეტული სიმღერის შესრულებას, გავჩერდები და სადაც გავჩერდებით, სწორი ტექსტი უნდა ჩამისვათ თქვენ. რა თქმა უნდა, სავარაუდო პასუხი გეკნებათ. რა საკვირველია ამაში დაგვეხმარება ჩემი უნიჭიერესი ლაზარე ადამია. უნიჭიერესი იქამდე სანამ ნერვებს მომიშლის ხოლმე. თორემ მე ის ნიჭები აკლდება. დავიწყოთ ლაზო. რა თქმა უნდა. წავიდა აბა პირველი სიმღერა. ბავშვო მზად ხართ? მე მგონია რომ ისე როგორ იცით ქართული სიმღერები? კარგად. შენდაგეძე დილათო ბინდია ავადავარ გულში ცეცხლი მითია აქიმობას თუ გამიწევ მადლია და ილოცოს Dailotzos, es Juanchkara Madlia, Dailotzos, Sheni Soplis Natlia, Dailotzos, Alpachinos Natlia, Dailotzos, Shenitz Keris Paktia. Shiglas Achtan geht ein Barot, Rakmaunda, Nageze, Bila, Tubindia. Avadavar gulshi tsetzkhli mithia Akimobas tu gamitsev madlia Da ilotsos Tiknis etsi gori Megoni vetsi ar vetsi Itsi da taim Ese egi ana rozam isse saqvarlad daiწყო მღერა სწორი პასუხის აქედანაც დაიწყო ეგ და ეხლა დამიფიქსირეთ და დაფიქსირებულზე უკვე 4-ვე ერთად ვიმღეროთ. ნუ კაი ჯან დაბას, ხო ლაზარემაც იმღეროს. 3 2 1. დაფიქსირებულია, მადლობა. ცადოთ მღერა? სიმღერით, სიმღერით, აბა. ლაზარე, მიდი, მიდი. შენ დაგეძებდილა თუ ბინდია. ავადავარ გულში ცეცხლი მითია აქიმობას თუ გამიწევ მადლია და ილოცოს შენი სოფლის ნათლია ოჩა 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 კუთმი 20 ქულა თქვენ ლაზარეს 40 ქულიანი აქვს ამ შემთხვევაში და შემდეგი სიმღერა ქუთაისი ქალაქია ინდუსტრიის მშენებელი წყალტუბოკი მხარე არის ესე იგი წყალტუბოკი მხარე არის მისი დამამშვენებელი, მის გვერდზე და ოდნავ ზევით, მისი გამაგრილებელი, მისი დამაპურებელი. მოვიკითხავ აქედან კუთათურებს. მეც მოვიკითხავ. დარწმუნებული ვარ, რომ ვიყურებ და ხარ ჩვენთან ერთად და გულშემატკივრობ და გელოდებით ოჯახობანაში. როცა სურვილი გექნებათ, ასევე წყალტუბოს წარმომადგენლებს, როცა მოგესურვებათ, თქვენ მოიწერეთ, დანარჩენი ჩვენ ვიცით. ცადოთ. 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 Gavriska. Gavriska. Sami, Ori, Erti. Abada fiksire. Kutaisi kalakia, industries shenebeli, qaltuboki mkhare aris, misi damamshvenebeli. არაფერში დახმარება არ გჭირდებოდა. ყოჩა გვახსენე. ყოჩა. ცოტა ხანი ახლა წადი დაისვენენ და მშობლები უნდა ავამღეროთ. დამიბრუნდნენ უფროსთაობის წარმომადგენლები. მე ვთვლი რომ გაგიმართლათ ბატონებო და ქალბატონებო, იმიტომ რომ ორივე სიმღერა არის ჩვენთვის ძალიან საყვარელი, ძალიან ნაცნობი. გონია რომ უმარტივესი იქნება პასუხის გაცემა. არ არის საბავშვო. სადიდოა და ამიტომაც გონია რომ მარტივია თქო. ცადოთ ლაზარე? დაიწყე. სიდან ისმის ანგელოს და სიმღერა და გალობა. დროა სასხოთ არ მოგვაკლოს წყალობა გზა დაგვილოცე გზა დაგვილოცე უმარტივესია უ გზადაგულოცა ვევედრებით ყველა წმინდა სალოცავს ვევედრებით მუხლის ჩოქვით სალოცავს ვევედრებით ვუგალობებთ ყველა წმინდა სალოცავს და ქეთს მოვუხრით ყველა წმინდა სალოცავს დამაბნეველი კითხვები შეიძლება იყოს მაგრამ ძალიან ცნობილი და პოპულარული სიმღერა ამიტომ არაფერიც არ დააბნევს ჩვენს ოჯახის წევრებს ხომ ასეა ასეა ცადოთ 3 2 1 აბა დამიფიქსირეთ Pasukhები გაცემულია და შეგვიძლია უკვე სწორი პასუხი სიმღერით გავაჟღეროთ. მიდი. ციდა ისმის ანგელოს და სიმღერა და გალობა. დროაზეც საცხოვროთ არ მოგვაკლოს წყალობა. გზადაგვილოცე, გზადაგვილოცე. Vevdrebi qvelat minda salotsa Oh na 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 Hey na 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 Oh na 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 Dakala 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 dak Na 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 Esets ase კუთვნილი 20 ციკულა თქვენ ხო ისე ვიმღერებთ წეს გადაცემა 100 უნდა სრულდებოდეს მაგრამ პურნახევარი გვაქვს წინამდე ვერაფერს ბოლოსკენ არის ხოლმე წესით ეს სიმღერა არის ხოლმე მაგრამ არც უფრო არ არის გაშლილი ამ შემთხვევაში ამიტომ შეგვიძლია გადაცემაში დავრჩეთ მეორე სიმღერაც მეგობრებო გაგიმართლათ მართლა ძალიან მარტივია და საყვარელია და არ წაგართმევთ დროს დაიწყე ლაზარე მაგრამ ვიმღეროთ კი ბატონო Chiri glchini akao Kado ilfquili akao Patara gogom sizmarshi Patara gogom sizmarshi Mark Zuckerbergi nakhao patara bichi nakhao misi gulisttkma nakhao misi sopheli nakhao evandeli gogoneba შეიძლება Mark Zuckerbergi ხო ეს რო პატარებთან ყოფილიყო ეს სიმღერა შეკითხვათ დასმული შეიძლებოდა Zuckerbergi ეპარსო კი ბატონო ან სოფელი კი ბატონო ცადოთ 3 2 ერთი გთხოვ დამიფიქსიროთ, ხო, სწორი ციფრი შეარჩიეთ, მიღებულია პასუხები. Რა თქმა უნდა, ეჭვიც არ მეპარებოდა და მიდი ლაზარე. ჭირი იკლხინი აქაო. კატო იქვილი აქაო. პატარა გოგო სიზმარში. Patara bichi nakhao Bravo! ასეც არმატებით ამოვწურეთ მეორე ტური. გაგაცნობთ ორი ტურის შედეგებს და ვნახოთ რა მოხდება მერე უკვე მესამე ტურში. გაფრინდაშულებსაც და ოქრიაშულებსაც გაქვთ 130-130 ქულა. სასწაულად მიდიხარ და აბა თქვენიცი. ჩვენ კი პატარები უნდა მოვიწვიოთ ახლა სტუდიაში, რადგანაც მესამე ტურის დროა. ოჯახობანა დღევანდელ გადაცემაში ერთი გამორჩეულად მუსიკალური ადამიანი გვყავს სტუმრად, დემეტრე ოქრიაშვილების ოჯახის წარმომადგენელი და რანაირად გავუშვებთ ისე რომ არ ემღერა. ამიტომ მოვუსმინოთ ყველამ დემეტრეს. You're so very special Whatever you want, you're so very special. I wish I was special. ოჯახობანას მესამე ტური. Ბავშვებო, ხო ვიცით რასაც ეთმობა ჩვენი მესამე ტური. დიახ. დიახ. ძალიან კარგი. ეხლა წაგიღიღინებთ მელოდიას და მითხარით აბა საიდანაა? გოგო, ჩემი უნდა გახდეს აგიგე რა ბაფა, ჩაჩებს აბა საიდან არის? წონა და წრუწა. ოჩა. თქვენ ციცოდით. კარგი. შემდეგი კითხვაც არის ქართული ანიმაციიდან და ერთ კონკრეტულ მელოდიას ეხება. მოვისმინოთ აბა ეს მელოდია. Აბა მითხა, არ მითხრათ. თავარია, იცოდეთ საიდან არის ეს მელოდია, რომელი ანიმაციური ფილმიდან ჟღერს. ეს შეიძლება იყოს საზამთრო, ტყის კვარტეტი, ბომბორა თუ ბატი ტასიკო. სოფლის შენებას რა. რა უნდა ერთი კარგი სიმღერა იცით. უნდა ერთი გაგორე ხმაზუნდა. უნდა აბა უნდა. ერთი კარგი ბანი უნდა. ხომ უნდა? კი უნდა. ჰეი Diriram dam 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 diriram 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 dam. მითხარი რომ გახსოვს სახელი. სახელიც გახსოვს. კიო მახსოვსო, აბა თქვენ რა ხდება? მე მგონი კი მახსოვს. მე მგონი. დახმარება ხო არ გინდათ? გამაქვს. თქვენ მშობლის დახმარება გააქვთ. დახმარებაში ხო იცით რომ ქულა არ გაკლდება? ხო ვიცი, მშობლის დახმარება არ მინდა. ცადოთ? დიახ. Აბა, 3, 2 და 1. სწორი პასუხი ეკრანზე. პირველი მერცხალი იცით ესეთი ქართული მხატვრული ფილმი? აუ, კი, გამიგია. ეს არის ფეხბურთზე. საქართველოში ფეხბურთის შემოსვლაზე ძალიან იჭიერი მსახიობები თამაშობენ. მახსოვს, გამახსენდა. ძალიან კარგი თუ გაგახსენდათ, მაშინ კითხვას გაგიჟღერებთ გამოსახულების გასვლის შემდეგ. თავი უნდა დავალებოთ ამ საქმეს. რა ორას თქვი? ახლა დავიწყეთ და უკვე თავი უნდა დავანებოთ? შენ დაანებე თუ გინდა თავი. ჩემი საქმე მე ვიცი. Well, Saulero Chagagudev, Siheshi Igia, Sheni Sakman. Homasiaso. Ragazza Mohta, Megobrebo, Shades Wallace has Renuvegar Tamasho, Nagarunda Troi, Tamasho Pegwood, Magram, Ide Ragaz Mochteba. Rismerets Wallace Mondeba is a Tamashi. Ramochteba, Rogorti Crop, Tesegi, Madze Statia da Ibechada, Ari Kamaze, Sheshpotne, Sponsor Ishovesta, Monda Tamashi. ახალი ფორმები აჩუქეს და ეგ იყო პრობლემა თუ არა პრობლემა თუ ევროპიდან მოწევა მოვიდა და არიქა უნდა ვითამაშოთ. Main chegachseneb ro gabt dakhmareba, uprosebis dakhmareba gabt da argi. Kai. Glags avaravdo pasuqi do fikrob main. A ori savaravdo pasuqi da ekha fikret romeli da romos da. Ki batono ifikret ar aris problema. Tsadot. Mengoni marfa. Aba tsadot mashin 3 2 1 aba dafiksiret. Oh, აქ უკვე გაიყო პასუხები. აი აქ დაიძაბა სიტუაცია. და სწორი პასუხი ეკრანზე. რამ შეაცვლევინა აზრი ფეხბურთელებს იმან რომ ოჯახი მივატო. დასკეთ. ფრანკის სიურპრიზი მაქვს. ივერიაში წერილია მეგობრებო. მაძე სტატია დაიბეჭდა. ოჩახ გაფრინდაშვილებს. ოჩახ. ქართველებს მეგობრებო ძალიან ბევრი საინტერესო ფილმი გვაქვს როგორც კომედიური ჟანრის ასევე დრამატული და ისეთი სერიოზული და კიდევ უფრო მძიმე. Ერთ-ერთი მათგანი არის მაგდანას ლურჯა. Ფილმი კია დრამატული, მაგრამ კითხო ცოტა იუმორისტულია. Ეს ლეში ახლა აქ მოატრია. მე ხო თქვი ხევში გადააგდეთ მე. ნაკლი ბატონო, ვინ იცის იქნებ გამოკეთდეს. რა გამოკეთდესო. თქვენ უნდა მითხრათ რა ცხოველია მაგდანას ლურჯა. Შეიძლება იყოს ვირი, ძროხა, ხარი თუ მოწამლული ძახი. სად მე მგონი ვიცი. მზად ვარ. მეც მე მგონი. ოქრიაშვილები არ ვიცი მზად არიან თუ არა. მზად ვარ. დახმარება რო გაქვთ ხო იცი? დიახ, მაგრამ არ გამოვიყენებთ. Აი მე ესე იგი ამ დახმარების შიში აქვს რა. აი ბოლოში გამოვიყენეთ რა, მაგრამ ეს ვიცი რა რა. კი ბატონო, ცადოთ მაშინ 3 2 1 აბა დაცხეთ პასუხები. ისევ? გატანავთ აქ. აი ვის უნახავ დახმარებას? რა ვის უნახავ ძროხა? ძროხა რა თქმა უნდა. ძროხა სწორი პასუხი ეკრანზე. კარგი რა, კარგი რა. შენ გეიდან სახელად გერქმევა ლურჯა. Home გელურჯა, აბა ლურჯა ჭამე. ვიჭაბო, ჭამე ლურჯა. მაგდანას ლურჯა, რა თქმა უნდა, ვია, ვირი. გამიგია ლურჯა სახელი რომ უფრო ვირს და ადრინდელ უფრო ვირი მახსოვს. მე ვიყავი სადღაც პირველ კლასში, როდესაც სკოლიდან ძალი წამიყვანეს და კინოთეატრში გვანახეს მთელ კლასს ეს ფილმი. მაშინ ფსიქოთერაპევტები არ არსებობდნენ. ყოველ შემთხვევაში ესეთი პოპულარულები არ იყვნენ. ისეთი დასტრესილი ვიყავი და არ იკმარეს, მეორე ფილმიც გვანახეს, ხევისბერი გოჩა. ცხოვრებაში მეგობრებო, თანამგზავრის პოვნა არის ძალიან რთული. დიახ. და გისურვებთ რომ საუკეთესო თანამგზავრი გეპოვოთ. მაგრამ შეძმა ბესომ, რომელიც არის ესეთი ანიმაციური გმირი, იპოვა მან თავისი თანამგზავრი. ეს არის თერძი ბესო და თქვენ უნდა მითხრათ თერძი ბესოს თანამგზავრები რის გარშემო წარმოუდგენელია რა შეიძლება იყოს. ძაღლი, საფრთხობელა, ძეგლი თუ მანეკენი. დახმარება გამოიყენეთ ეხლა თორე არ ვიცი. შობლები შეიძლება იყოს პასუხი, ამიტომაც ვალს გითხავთ. კი ბატონო. შეიძლება. წავედით. თქვენს გამოიყენებ დახმარება. ძალიან კაი, მეც შვიდათ ვიქნები. მითით. აბა, რა არის თერძი ბესოს თანამგზავრი? რა თუ ვინ? რა. ესე იგი სულიერი არ არის. ძაღლი ნამდვილად არ არის, ხო? ძაღლი შეიძლება. არა, რა შუ. ძაღლის რა არის? მე ვფიქრობ რომ მეორე საფრთხობელი. იცი რა არის ძეგლი არ იქნება და მანეკენი მულტფილმში ხა არ მგონია ძველ მულტფილმში გამოეყენებინა ძაღლიც არ მგონია მიდი საფრთხობელა გიჭი. ავედით მაშინ აბა. ხავარია ძროხა არ არის დედა. ბებო, რა არის თერძი ბესოს თანამგზავრი? საფრთხობელა. მეც ეგ მეგონა. აი. აი კიცი. დამიბრუნდნენ პატარები, რომლებმაც დაიხმარეს მშობლები და იმედი მაქვს რომ სწორი პასუხით შემოვიდნენ. აბა, მოვემზადეთ 3 2 და 1 გთხოვ დამიფიქსიროთ. კი ბატონო, მიღებულია და ყველამ ერთად ნახოთ თუ რა არის თერძი ბესოს თანამგზავრი ან ვინ არის. ბესო, ბესო, ჩვენ ორნი ვართ ქვეყანაზე. ვეძებ მესამედო. და ეს არის საფრთხობელა. ასეთი რა თქმა უნდა იყოს სწორი 30-30 ქულა მიიღეთ ჩემო ძვირფასო მეგობრებო და 100 ამოიწურა თქვენთვის მესამე ტური. ეხლა ნახოთ უკვე უფროსები. აბა ცოტა ხანი წადით PSP-შთან. დამიბრუნდენ უფროსთაობის წარმომადგენლები, მათთვის ახლა იწყება მესამე გადამწყვეტი ტური. გაგიჟღერებთ მეგობრებო პირველ შეკითხვას. Hollywood-ის სულგვანებებს უცნაური და საინტერესო სცენარებით, გადაღებული ფილმებით და ეს კონკრეტული ფილმიც აი ამით გამოირჩევა ცოტა სხვანაირია. ნახოთ ახლა გამოსახულება და კითხვასაც გაგიჟღერებთ. ოსკაროსანი ფილმია, გეტყვით, ძალიან ნიჭიერი ადამიანი თამაშობს, ტომ ჰენქსი. თქვენ უნდა მითხრათ, სად ცხოვრობს აღნიშნული გმირი. აეროპორტში ავტოსადგურში, რკინიგზის სადგურში თუ სიტი მოლში. ნუ ეხა მაგდანაც ლუჟავებ რო ხარვაჩდება, შესაძლოა რა. ესეც იყო სიტი მოლში. არ ვიცი. ოქრიაშვილები როგორც ვიცი მზად ხართ, მაგრამ არ ვიცი გაფრინდაშვილებში რა ხდება. მზად როცა იქნებით, მითხარით. თუ გარისკავთ? გავრისკავთ. 3, 2 და 1. აბა დამიფიქსირეთ. აეროპორტი. ეს არის რა თქმა უნდა აეროპორტი ტერმინალი ქვია ამ ფილმს. Hoppa, this belong you. Thanks. გილოცავ დაწინაურეთ 30 ქულით, ძალიან კარგია და შემდეგი შეკითხვა. არის მელოდიები, რომლის გაგონებაზე მაშინვე გვახსენება კონკრეტული სერიალი. ახლა გააჟღერდება მელოდია და კითხვასაც დაგისვამთ. რომელი სერიალის საუნდტრეკია ეს კარგი რაღაცნაირი მელოდია ლათინურ რითმებზე დასმული. Როგორ ფიქრობთ, ეს შეიძლება იყოს სამშობლო, ვამპირი, ნარკოსის თუ ცხელი ძაღლის? ინტუიციაზე ხართ ბოლომდე, ხო? კი. არა, მეოთხე გამორიცხულია. კი ბატონო, მეოთხე გამორიცხულია. აი სამშობლო. გავრისკოთ მაგას და არაფერს არ გაკეთებთ. ხო? მაინც ისინიც რისკავენ და ჩვენს გავრისკოთ. მე გავრისკავ. აჰა. ოჯახის უფროს. კი ბატონო. კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. ანუ ინტუიციით ვიცით. ინტუიციით ვიცით. მე მზად ვარ. რაც არის? არიქა, სანამ მზად არიან 3, 2, 1 დააფიქსირეთ. აბა ჰე, აბა ჰო. მიღებულია პასუხი და სწორი პასუხი ეკრანზე. მელოდია თან წავიცეკვე თანის თანეს ყოჩა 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 ნარკოსი ეგ არის ყოჩა ფილმებში ზოგადად ეს რაც გვინახავს ხოლმე ხო სოფლიოს რა შემოსევია მაგრამ ეს კონკრეტული ფილმი რომელზეც ახლა ვისაუბრებთ ხო გამორჩეულია ნახოთ ახლა გამოსახულება ჰა Professor Iwatani, the creator of Pac-Man. Რაღაცები შემოესებიან. თქვენ უნდა მითხრათ. ცნობილი ნახატები შეიძლება იყოს, ცნობილი თამაშების გმირები შეიძლება იყვნენ ესენი, სწრაფი ლოკოკინები შეიძლება იყვნენ თუ შხამიანი ხილი. მე მგონი ვიცით. ჩვენ. მე უკვე აღარ ვიცი თქვენ რა იცით რა არა. მე არ ვიცი. ხომ არ გარისკავთ თქვენ ვერ, აღარ გაგდახმარება. თქვენ ხო არ გარისკავდით დახმარებას. არა, ვისკავ. არ ეწოდინება დემეტრეს, ამიტომ მე გავრისკავ. ხა, დავაწვე? არავითარ შემთხვევაში. უნდა გავიგორო, დავწუნდე რომ გაფრინდაშვილები გადარია. მზად ვართ? მაშინ 3, 2, 1. აბა დამიფიქსირეთ. მიღებულია და სწორი პასუხი ეკრანზე. აი ასეა სხვადასხვა თამაშის გმირი, სხვადასხვა ცნობილი თამაშის გმირები შემოესევიან და ასე უმკლავდებიან. კი ბატონო, 30-30 ქულა გაქვთ და შემდეგი ბოლო შეკითხვა. მე მგონია რომ აქ ძალიან გაგიმართლათ, რადგანაც ახლა გავა ძალიან ცნობილი მხატვრული ფილმიდან კადრი, სხვადასხვა მელოდია გაჟღერდება და თქვენ უნდა მითხრათ ორიგინალში, ამ ფილმის ორიგინალში რა მელოდია ჟღერს. ეს ფილმიც არის ძალიან ცნობილი და ალბათ ძალიანაც გიყვართ. ტუცი. აბა ვნახოთ. I can see we're gonna go ესე ძალიან მარტივი პასუხია. მადლობა. დასაულების მენჯერა. ჩემზე არის ეს სიმღერა, ჩემ წობასაც მოვიკითხავ აქედან. მეგობრებო, ძალიან მარტივია და რითია მარტივი. შეიძლება ჟღერადობამ დაგაბნიოთ, ანუ სიმღერის ხასიათმა დაგაბრიოთ, მაგრამ მუსიკალურად იმ ჟღერადობა ზუსტად იმ პერიოდში მიმყავართ, როდესაც ეს ფილმია გადაღებული, ამიტომ მე მგონია რომ ადვილი არ ვით. შეიძლება ვწდები, მაგრამ მე მგონია რომ ძალიან ადვილი. მე მზად ვარ. კი ბატონო, სავარაუდო გაქვთ? სავარაუდო კი. ცადოთ. 3 2 1. აბა ჰე. მიღებულია სწორი პასუხი. როგორი დარწმუნებული ვიყავი, რომ ზუსტად იცოდით. სწორი პასუხი ეკრანზე. ჟღერადობი კაშკარად მეორეა. ზუსტად. იმ ეპოქას ასახავს პირდაპირ, ანუ იმ სიტუაციას, აი ხლა აი აქედან. გილოცავ გაფრინაშვილებს, ოჩა. თუმცა სანამ საბოლოო შედეგებს გეტყოდებთ, მანამდე აუცილებლად სტუდიაში უნდა მოვიწვიოთ ჩვენი პატარა თაობის წარმომადგენლები სასწრაფოდ სტუდიაში. გაფრინდაშვილებიც ასევე გამოირჩევიან მუსიკალურობით და ანა როზას უნდა ვთხოვო, რომ შეგვისროლოს ერთი სიმღერა. ისპირაციის ცხოვრობდა ერთი პატარა გოგონა და რაღაცის შეროდა. მასაოცნებოდ რომ ქონდა სხვაც რომ სიმღერა მოგონდა. ისიც მეროდა იყო და არა იყო რა საპარი გამოიგონა თავისთვის დაიტოვა თვითონაც არ იცოდა რომ სიყვარული მართლა იბავა იყო და არა იყო რა საპარი გამოიგონა ვინც გვიყურებთ და მოგინდათ მოსვლა და თამაში, ამისთვის უნდა მოგწეროთ ოჯახობანას Instagram ან Facebook გვერდზე. 3 ტური შედეგები 100-ზე გამოიყურება. ოქრიაშვილებს აქვთ 250 ქულა, დამსახურებული და კარგი. ხოლო გაფრინაშვილებს აქვთ 340 და გილოცავთ მეგობრებო. დღევანდელი ოჯახობანას გამარჯვებულები არიან გაფრინდაშვილების ოჯახი. ჩვენგან ხელსარიელი, რა თქმა უნდა, არავინ არ მიდის და სასწრაფოდ საჩუქრების სტუდიაში. გადაცემის სპონსორია PSP. PSP თითოეული ჩვენგანის ოჯახის აფთიაქი. დღეს PSP 300-ზე მეტი აფთიაქი საქართველოს ყველა რეგიონულ ცენტრსა და დედაქალაქის ყველა უბანში. PSP-ს ძირითადი ორიენტირი ყოველთვის მომხმარებელზე ზრუნვა. PSP-ს საჩუქრად გადმოგცემთ გერმანული ბრენდის სებამედის პროდუქციას, რომელიც განკუთვნილია მთელი ოჯახისთვის და მისი შეძენა ექსკლუზიურად PSP სააპთიაქო ქსელშია შესაძლებელი. გადაცემის სპონსორია Popperi. Popperi არის პირველი გურმე პოპკორნის საწარმო საქართველოში, სადაც პროდუქცია ცხელი ჰაერის ტექნოლოგიით ჯანსაღი წესით მზადდება. Პოპკორნის მენიუ მოიცავს ყველის, კარამელის, მრავალფეროვანი ხილის, ბეკონის, პაპრიკის, დარიჩინის და კიდევ უამრავ სხვა სახეობას. Ჩვენ გადმოგცემთ აი ესეთ ვაუჩერებს, მიბრძანდები და თქვენი გემოვნებით შეარჩევთ, რომელიც გნებავთ და რომელიც თქვენს რეცეპტორებს მოუხდება და იმას მიირთმევთ. აი ასე მარტივად ამოვწურეთ, ასე სწრაფად გავიდა დღევანდელი ოჯახობანა. Ბოლო თხოვნა მექნება თქვენთან, რომ ორივე ოჯახი გადმობრძანდეთ და ერთ სამახსოვრო ფოტო გადავიღოთ. Ჩემი ოჯახის წევრიც არ მინდა დამეჩაგროს, ლაზარე. მე კი ზუსტად ერთი კვირი დამშვიდობები ჩვენს მაყურებელს, იგივე დრო შევხვდებით ერთმანეთს, იგივე არხზე.